ბასაჯანიკაშვილის რუბრიკის იმედის წიგნების დროა ჩვენს ეთერში. და ისიც ბასა. მოდი მონატრებულობასა. რაღაცას იქეთებოდი. ფუტფუთებდა მე როგორც თქვი. სალამე მე როგორც იცის ახლა ბასა. გამარჯობა ის ფუტფუთებს. დაიწყო ახლა ფუტფუთი თავის წიგნებში და ფურცლებში. არა იცი და მივხვდი რომ ბევრი წიგნი მოვიტანე და გასაუბრებით როგორ დაისმე მე. კარგად. ძლებს და გვარად კარგად. ხავით იტალიაში ან ესპანეთში? კი, მოვიარეთ სოფლიო. მოვიარეთ სოფლიო. როგორც ყველა. ჩვენს მაყურებელს. ციგნებით უფრო. გავაჟამიერ გუგუნებდესა, გუგუნიფასა და ლილეოსი. როგორ ხარ? კარგად, მადლობთ. არა მიშევს. უძლებთ და ნუ მე მაინც ვწtildeობ რომ ესე იგი ყველა რეკომენდაცია გავითვალისწინო ჩვენი ძვირფასი ექიმების და მინდა ასევე თქვენს გითხარით და მაყურებელსაც უთხრა რომ საგანგაში მე მგონი არაფერი არ არის, უბრალოდ გაიზარდა ტესტების რაოდენობა და სტატისტიკაც გაიზარდა არა მარტო ჩვენთან, შეხოთაშორის მთელს ევროპაში და ხო, სადაც თორე აფრიკის რამდენიმე ქვეყანაში საერთოდ არ არის დაფიქსირებული. იმიტომ რომ ტესტირება საერთოდ არ გადის და სადაც ტესტირება ინგლისიდან დაწყებული ჩვენ დამთავრებული ტესტირება სადაც მოიმატა, იქ მოიმატა ის მომენტო საგანგაში. არა, უბრალოდ დავიცვათ. წესები. მაქსიმალური სიფრთხილე. ფლატ ვისაუბრეთ პატა იმნაძესთან. ხო, უყურე, კი. და ეს დღევანდელი ჩვენი გადაცემა, ესე იგი, ეს პატა რუბრიკა, თურაც არის ესეთი მინდა ვისაუბროთ რაზე, იცით, რომ რამდენად ესე იგი რეალურია და ნამდვილია ის პერსონაჟები, რომელსაც ჩვენ კითხულობთ, თეატრში ვნახულობთ, კინოში როცა მივდივართ ფილმში ვნახულობთ. ხა. ხედავთ და ეს მოვლენები რამდენად რეალურია და საინტერესო რა არის, იცით, რომ მწერალი აღწერს, ანუ მწერლის მიერ დაწერილი ისტორია უფრო რჩება კაცობრიობას. ხა. ისტორიკა ამბავი. ჟამთან მწერის. აჰა. თუ ეხლა უკვე ჟურნალისტის, იმიტომ რომ ჟამთან მწერობა რაღაც გაგები ჟურნალისტია. ანუ ის თქვა მინდა რომ მაგალითისთვის გასული წლების მე მეოცაო ჩვენი საქართველოს ისტორიის გასული წლების ამბავი რომ გავა 2-3 საუკუნე თქვა ტელეარქივში დარჩება თუ ქართველი მწერლების მიერ დაწერილ წიგნებში თუნდაც თქვა. საინტერესოა. თემიკო ჭიჭინაძე მინდა მოვიწვიო სტუდიაში ჩვენ დღევანდელი სტუმარი მოგზანდით ბატონ თემურას მოგზანდით. გამარჯობა. კიდევ ერთხელ. მოგზანდით, აი დაგზანდით თუ შეიძლება. თემიკო ჩამოვიდა რამდენიმე ერთი კვირის ხო თემიკო? ერთი კვირის წინ უკრაინაში იყო, ორი კვირა каранტინში იყო. ორი კვირა каранტინში იყო, ორი კვირა იღებდნენ და ორი ახალშობილებს. შეიძლება გაგზელებაო თუ არ ვცდები ხო მეორე სეზონი მეორე სეზონი. მოდი ამით დავიწყო. დავიწყოთ აი ორი სიტყვით გვითხარი საინტერესოა ჩვენთვის. კი. ორი კვირა არა, ორი თვე ვიყავით, ფენა ხევარ. იმიტომ რომ რეგულარული ფენა რო არ არის, ჩამიყვანეს და ჩარჩი. ვეღარ ჩამოვიდე, ვეღარ ჩამოვიყვანეს. არ ძლივს ჩამოვედი მე იქიდან, მაგრამ ჩამოვედი და არის ეგეთი სერიალი უკრაინული, კიევის 1+1 ეგეთი არის და კი ბატონო. იმ მარხზე გადის შარშან გადავიღეთ პირველი სეზონი, წელს გადავიღეთ მეორე სეზონი და ოქტომბერში უკვე ეთერში უნდა იყოს იქ უკრაინაში. ჩვენთან არ გადის ეს სერიალი არ უყი არა. +1 არის სხვადასხვა საკაბელო ტელევიზიებში და იქ უყურებთ. იქ შეგვიძლია. სანამ შევისხდით. მან თუ არა და YouTube-ზე. რა YouTube-ზე მარტივად. კი. თემიკო რატო გადავწყვიტე თემიკოს მოწვევა და დაპატიჟება? თემიკო თამაშობს ნამდვილ პერსონაჟს ერთ-ერთ ფილმში, გიგინეიშვილის ფილმში, ძევლებში, თემიკო თამაშობს ედუარდ ჩევარნაძის როლს. საოცრად გავს ვიზუალურად, მოდი ამით დავიწყოთ. არა, ვიზუალურად ცირა ექსპრესიულად და ემოციურად ძალიან გავს, გამიგეთ, აი ისე თამაშობს ამ ეპიზოდურ როლს, რომ ძალიან დამაჯერებელია, ვინც იცნობდა და ვინც იცის ჩევარნაძე, ვისაც ახსოვს, მის ის უკვე შედარების საგანია, მაგრამ ახალთაობას ვისაც არ ახსოვს ჩევარნაძე, უკვე წამოვიღო ჩევარნაძე თემიკოსეული შევარნათ. Ну, ეს არახალია, რომ თემიკო ყველაფერს კარგად თამაშობს, მაგრამ ვიზუალურად ინტერესია. ხო, რა თქმა უნდა, ვიზუალურად. აი, თემიკოს როგორც სახიოს პირველი კითხვა მინდა დავუსვა, მნიშვნელობა აქვს თუ არა თამაშობ ნამდვილ პერსონაჟს თუ მოგონილ პერსონაჟს და რა სხვაობა? აი, ბატონი ედუარდ თემიკოს მიერ შესრულებული. და მაყურებელიც კადრებში მეტებს. აქვს მნიშვნელობა. ამე არ დაფიქრები ვარ ამას, ეს სერიოზულად არ ჩავრმავებულ არ ამაში, რა ქვია, მაგრამ ну, რა თქმა უნდა, როცა ისტორიულ პერსონაჟს ასახიერებ, რაღაც იმებს აკვირდები და გადმოგაკ, ვცდილობ გადმოიტანო ან ეკრანზე, ან სცენაზე იმ ადამიანის რაღაც თვისებებია, თქვა, აი რაც უკვე ნანახი გაქვს. რაც უკვე ნანახი გაქვს და რაც კიდე გააცოცხლო ან
YouTube-ზე და სიყვარულივე და რაღაცებს დაიჭერ, მაგრამ ეხა მთლიანად იმ ადამიანს ვერ გააცოცხლებ და იმ ადამიანს ვერ შექმნი, ასე ვთქვათ, მაგრამ რაღაც დეტალებით შესაძლებელია. აი ჩვენ გავიხსენეთ, როდესაც შევხვდით მე და თემიკო ფრედი მერკურიზე რო არის ფილმი, მსახიობი გავიხსენეთ, რაგვარი ბიჭა, რომ ხო, რო ანუ მალიკმა შექმნა ადამიანი, შექმნა განასახიერა ადამიანი, რომელიც რეალური პერსონაჟია, თამაშობს და შევადარეთ შემდეგ თუ შეიძლება ხელოვნებაში რამე შედარება, საუბარს მოვაყოლეთ ჯიმ მორისონის პერსონაჟი, ამ ხელა სხვაობაა არტისტულ არტისტიზმში და თვითონ ფილმზე უკვე აღარ საუბრობ, ხა ეს მე მგონი კონცერტია უკვე. მერკურის ფილმი, ხო, რას გაუგებრობა, მაგრამ რამხელ მნიშვნელობა აქვს, ხა ჯიმ მორისონი იმდენი კადრი არ არის შენახული, როგორც მაგალითად ფრედი მერკურიზია, როდის გარდაიცვალა და სად ფრედი მერკურის უკვე ვიდეო არსებობს და ასე. ანუ არტისტი ტოვებს, ჩემი გაგებით არტისტი ტოვებს ახალ პერსონაჟს მომავალი თაობისთვის, რაც არ უნდა გაიმეორო ჟესტიკულაცია, მაგალითად შევარდნაძე იქნება თუ ჯიმ მორისონი. ხო, კოპირება ვერ იქნება. შევარდნაძე ჯიმ მორისონი მაგარი. შევარდნაძე იქნება თუ ჯიმ მორისონი. და სხვადასხვა ზაი პოლიკარპე კაკაბაძეს საუბრობდით, არის ესეთი პერსონაჟი ყვარყვარე. კი ბატონო. მოგონილი პერსონაჟი ყავს პოლიკარპე კაკაბაძეს, მაგრამ მე მგონი ისეთი რეალურია, რომ ბევრ წერალს შეშურდება ნამდვილი პერსონაჟის გამოტანა. ხო, იმიტომ რომ ეს კრეფსეთი ის არის, რა ქვია, პერსონაჟი ბევრ რამეს მოიცავს, შეიცავს თვითონ ამ მასშტაბური პერსონაჟია და გააჩინა საერთოდ ყვარყვარიზმის ფენომენი, რომელიც დღესაც ცოცხალია ყვარყვარი, ხო? ეს ანუ ეს ისტორიული პერსონაჟი არ არის, მაგრამ იმდენად მსუხეთ და იმდენად მასშტაბურად არის აღწერილი ნაწარმოებში, რომ ის პერსონაჟი იქცა რაღაცის სინონიმად. კი ბატონო. აი ახლა კადრებს ხედავთ დევი აბაშიძის ფილმიდან. ყვარყვარე დოდო აბაშიძე ფანტასტიკურად თამაშობს. ხო, და კიდევ აი დოდო აბაშიძის მიერ ნათამაშები ყვარყვარე როგორია? ჩემ წარმოდგენაში თქვათ სრულიად განსხვავებული ადამიანია, ხო? და ალბათ ეხლა რო გადაიღონ ახალი ფილმიდან დადგანის პიესა, კიდე სხვა ერთი თამაშობს ადამიანი, ხო? საინტერესო ისე რომ ყვარყვარე თავის დროზე რატომ შემამდე ესე მოვიდა 90-იანებში, 80-იანებში, რომ ანტისაბჭო პიესა, მაგრამ რეალურად პროსაბჭო პროსახელისმო პიესა, იმიტომ ისე დასასრულია ამ პიესას, რომ კომუნისტები გამოდიან ყველა არეულობის და ესე თქვა თურქებთანაც დაალაგებენ და გაყრიან, მეშევიკებსაც გაყრიან და მოკლედ ხელისუფლება მოდის ისეთი, რომელიც კარგი, მაგას არ აღნიშნავ, მაგრამ ეხა ყვარყვარი არის ადამიანი, რომელიც არის მოგონილი, კრეფსიტი სახელია და ეხა ვიღაცას რო ყვარყვარე უწოდო რომელიმე ადამიანს ან პოლიტიკოს შეურაცხყოფა. მაგრამ არის მაგალითად ასეთი ნაწარმოები, ალექსანდრე ყაზბეგის ელისო, ყველას გახსოვთ ეს ნაწარმოები. ეს არის ჩეჩენი ქალის და ქართველი ვაჟიას სიყვარულის ამბავი და ეს არის ტრაგიკული ფურცელი ჩეჩნების ისტორიაში, როდესაც რუსეთის იმპერია 1864 წელია პირველი გადასახლება ჩეჩნების რუსებმა, რომ იმპერიამ რომ ესე თქვა გადაწყვიტა ჩეჩნების გადასახლება ოსმალეთში და ნამდვილი ამბავია, მაგრამ აი ეს მოგონილი პერსონაჟები უკვე არის შექმნილი და ეს ისტორიამ დატოვა თქვათ მოგონილი პერსონაჟები, მოგონთ ისტორიულ მოვლენას, ისტორიული მოვლენა ნამდვილია, ისტორიულ მოვლენაში პრინციპში გააცოცხლა ეს ისტორიული მოვლენები და არა თქვათ რეალური პერსონაჟები, ალბათ რაღაცა სიყვარულიც იქნებოდა, იქნებოდა რაღაცა ეს ტრაგედია იარსებებდა რა თქმა უნდა, მაგრამ კონკრეტულად მაინც საინტერესო არის ის მოვლენა, რომელიც აღწერილია, თქვათ ეს ისტორიული ფონი, რომელიც ახლავს ამ სიყვარულო ისტორიას და ბევრია ეგეთი მაგალითები, ხო, რამ ხა ისტორიულ რომანებს რო კითხულობთ, არის ისტორიული მოვლენა, თქვათ იგივე ჰიუგოს ვარიანტი რო აღვიქვათ, ისაც ისტორიული მოვლენა, იმ ისტორიული მოვლენაში მოცემული პირობა, იმ მოცემულ პირობებში ის პერსონაჟები როგორ იქცევენ, ამიტომ რაღაც აი მასაც რო ლაპარაკობდით, რა ქვია, ჩარლი ჩაპლინზე? ხო, ჩარლი ჩაპლინის დიდი დიქტატორი. ახალგაზრდა თაობას მე არ ვიცი, ხა სოციალური გამოკითხვა არ გამიკეთებია, მაგრამ მე არ ვიცი რამდენად მათთვის არის აქტუალური, იქ არ არის, ხო, თქვა დასახელებული, რომ ეს არის ჰიტლერი. ეს უბრალოდ ჩვენ ისე გავიზარდეთ და ისეთ
სიტუაციაში ვიზდება მოგვიხდა ყოფნა რომ ძალიან ახლოს ვიყავით ხო ისტორიული მითაც რა ქვია წლებით მე ყოველ შემთხვევაში თქვენზე არ საუბარი ეს აქ ყველა მიცოდა რომ ეს ჰიტლერია ანუ დღეს რო გავიდა ამდენი წელი ახლა ჰიტლერი აღარ იციან ვიციან ყურმო როგორ არ იციან ყურმო ქვითორე ახლა არ უღრმავდებიან არის თაობა კი ხო არა იყო კაცი რომელიც რაღაცა გერმანიაში რაღაცა გააკეთა ცუდი ამბები და ნუ ეს მაგრამ იმ მომენტში როცა ჩარლი ჩაპლინი იღებდა ეს იყო ნუ რო გაიგო სტალინმა ჰიტლერმა ლიკვიდაცია უნდა იმის იმდენად შეეხო თავისი თავი იმ მომენტში გაკეთებული იყო ეს და ახლა ისტორიულად უკვე უბრალოდ მისი გენიალური არტისტიზმი არის და ანუ ეს ისტორიული პიროვნება სხვანაირად არის გასაბაც როგორი არა ვიზუალური ხო დაგჭა ანუ ჩაპლინისეული დიქტატორი დაგჭა მართლა ზუსტად აი ეს უნდა მეთქვა ახლა და მასა და ორ როლს ასრულებს თუ ვწდები ამ ფილმში ებრაელი დალაქის და ჰიტლერის კი ბატონო საინტერესოა კიდევ მაგალითად ხო საინტერესო რა იცით დამოკიდებული არის თუ ნაწარმოების წარმატება ყოველას მინდა რომ ვკითხოთ ამ მსჯელობისთვის რამდენად თქვათ რეალურია პერსონაჟი იმიტომ რომ არის პოპულარული პერსონაჟი მაგალითად სტალინზე რო წიგნი გამოდის ამ ფილმში იღებენ აქ თითქმის ყველა წიგნიც და ფილმიც და ნუ სპექტაკლი მე არ მენახავს ადრე იდგმებოდა წარმატებისთვის არის და ინტერესი ხო იცი რომ ინტერეს გამოიწვევს ასევე არის ჰიტლერის რო ახსენე თქვათ რა აქ მნიშვნელობა ამას ხათაშორის უკაცრავად გაკეთებს ხათაშორის ჰიტლერი იმდენად არ არის პოპულარული ხო კომერციული კომერციული რა კი როგორ არ ბევრ кайм სახეობსაც უთამაშია და ეს ამარა სტალინი იმდენად ბევრია ну ха русул фильмებზე წარმიზახი მარტო ანუ სოფლიო მასშტაბითაც უფრო მეტი ეკრანიზაცია სტალინის მონაწილეობით ვიდრე ჰიტლერის რაღაც ამ იმასთან რაღაცა ყოველთვის არასდროს არ დაფიქრებულა მაგრამ ეხა რომ წამოტივტივდა ორივე ტიპი და ჰიტლერი. უფრო მეტი გადა. ხო, უფრო მეტი მახსენდება. მეტიც არის გადა. ხო, მეტიც არის და უფრო საინტერესო ტიპი არის ეთყობა იმ ხალხისთვის, ვინც მას აცოცხლებს ეკრანზე თუ და არის ესე იგი დამოკიდებული წარმატება, ასე ვთქვათ, იმაზე რამდენად პოპულარული ან კომერციულია პერსონაჟი. არის ამაზე. ხო, ალბათ ნაწილობრივ, კი. ნაწილობრივ ფრედი მერკური ვახსენებთ ახლა. ხო, თუ იმ პიროვნების გარშემო ხდება ისტორია, რომ ეს დღესაც პოპულარულია, აიrazet ჩვენ საუბრობთ რომ ჰიტლერი შეიძლება დღეს არ იყოს ახალგაზრდა თაობისთვის პოპულარული, მაგრამ სხვა რომელიმე გმირი ალბათ გუნებრივია ეს ინტერეს გამოიწვევს, ხო? და შესაბამისად ეს იქნება უკვე წარმატების მიგვარი გარანტია. ყოველთვის გზა წარმატებისკენ, ხო? ხო, გზა წარმატებისკენ. ინტერესი. თემიკოს პასუხიც მოვისმინე. ნახოთ. შენს ფიქრობ? არის მნიშვნელობა. აქ თუ შეიძლება კომერციულად მომგებიანია ისტორიული პერსონაჟი თუ უბრალოდ რაღაც ამო გამოიღებს ავტორი ან რეჟისორი იქნება ეს პერსონაჟი და ამაზეა დამოკიდებული წარმატება ნაწარმოების. ალბათ მაინც კომერციისთვის არის უფრო გაკეთებული ახლა. მე არასდროს არ მიფიქრია და არასდროს არ მიოცნებია ვიღაცის შესრულება მე თუ მეტეს სტალინის, რა თქმა უნდა, მაგრამ როცა ვიღაცა იღებს თავის გასაკეთებელ პროექტს, ხო? აა სვავს რაღაც თავის გეგმებს, რომელშიც ჩადებულია კომერციაც, იმის ბაზარის ნიუანსები, რაღაცეები, ან უბრალოდ რაღაც აინტერესებს კონკრეტულად რაღაც მოვლენები. ხა სტალინზე კინოს გადაღება და ეპოპეის შექმნა, მე მგონი რაღაც ცოტა ისეთია მაინც რა ხელოვნებასთან ცოტა ავტომატურად გაჩნდა კითხვა, არ მიოცნები არასდროსო ასეთი გმირის შესწრება. აი, რაზე გიოცნებიათ როგორი გმირის შესწრება? ხონდათ რაღაც კონკრეტული? აი, ეს მათამაშე და ისინი. ბავშვობაში თუნდაც კი. არა, აი, მაგალითად ლაპარაკობდით კიდე მედაბას, აი, წიგნი რო კითხულობ, ხო? შენ აცოცხლებ წიგს შენ თავში, ხო? და ეს არის ხო? შენ ხარ იმ წიგნის რეჟისორი, შენ თავში როცა კითხულობ შედიხარ იქა და შენ უყურებ შენ კინოს. ყველას თავისი კინო აქვს, წიგს რო კითხულობს. ერთადერთი რაც თქვა პერსონაჟთან გაიგივება თუ შეიძლება ასე ითქვას და რაღაც არასდროს არ ამაკრო, აი თქვა
კითხულობ პიესას მაგალითად და აუ ეს როლი ნუ კი ნუ რაღაცები ხო მაგრამ არასდროს არ მაქვს ის რა გინდა თუ არა გინდა თუ არა ეს მინდა ვით არ მე არ ფონია ყოველშვიდ ერთადერთი მქონდა ბავშვო სიყმაწვილეში იდენტიფიკაცია გმირის და იმ გმირის ეს იმიტომ რომ მე იმდენად იმოქმედა ეს სელენჯერის თამაში წავის ყანაში აქცევა გინდოდა ხო აქცევა მინდოდა კი მე მეგონა რომ ჩემზე არის დაწერილი ხო ბევრს საკუთო წიგნი ანუ ეს მარტო მე მაქვს ეგის შეგეძნება ძალიან ბევრი ადამიანისგან გამიგონია რომ მე ხოლდენი არის თვითონ მე იმდენად ვიყავ მეგონა რომ ხოლდენი არა მეგონა რომ იმან იწოდა რომ ჩემზე დაწერა და მინდოდა რანაირად დავკავშირებოდი წერილი და რაღაც მაგრამ სადიყო ხა ეს საიდან გაიგე საიდან გაიგერო ეს ვარ მე ხო და მაშინ ახლა არ იყო საშუალებები ინტერნეტი რაღაცა მაგრამ მაშინ იპოვიდი ხო რაღაც მიწერდი წერდი ხო რა გიწერდი საიდან გაიგერო საიდან გაიგერო აი ერთადერთი აი ეს მახსოვს რომ ეს მინდოდა და აი გავიხსენო ჩვენ კიდევ ესე იგი მე დავს უკითხვა დასაწყისში რა დარჩება ისტორიაში ჩვენი მომავალი თაობისთვის ვის მიერ ნათქვამი ან გადაღებული ან დაწერილი ფრაზა დარჩება ისტორიას. ავტორის ანუ წერილის მიერ ჟურნალისტის თუ ჟამთამხსერი ვახსნა ამბობთ რომ აღარ არის. რა მაგალითისთვის გეტყვით? აი ხა კონსტანტინე გამსახურდა. ფორმაში სახე შეცვლილი არის. ხო? ანუ ვინ ქმნის რეალობას? ეს მარტივი შეკითხვა, რთულად შეიძლება უპასუხოთ, მაგრამ შემა კითხვის გარეშეც დავტოვოთ. ვინ ქმნის რეალობას? კონსტანტინე გამსახურდია დიდოსტატის მარჯვენაში, რომელმაც შექმნა რეალობა. აიღო პერსონაჟი ნამდვილი ასე თქვა არქიტექტორი თუ ხუროთ მორძღვარი რომელიც არსუკიძე რომელიც ააგო სვეტიცხოველი და დაწერა რომანი და ჩვენ ხა ბავშვობიდან და ყნობაშიც და დიდობაშიც რამდენი მიხვალ სვეტიცხოველში გაიხსენებ უკვე ის წიგნი გაქვს და ის ხატება გაქვს ამ პერსონაჟის ამ სიყვარულის ისტორიის ამ შველის და ასე რა ვიცი აი შექმნა ისტორია ეხა მითხარით ეს უფრო ნამდვილი ამბავია თუ თქვა ისტორიული რეალური ამბავი თუ ისტორიულ წყაროებში როგორ აღშენდა სვეტიცხოველი შეიძლება და რა დარჩება მომავალ თაობას დღევანდელობაზე რა თქმა უნდა მე ჩემი აზრით ხა ძალიან ბევრი ცნობინებას იპოვე ხა სპეციალისტი მე არა ვარ თქვა ისტორიკოსი და ეს მაგრამ ხა თქვა რომ იჯდეს აქ ჩემს ადგილას ისტორიკოსი ძამ არგუმენტირებულად ალბათ დაასაბუთებდა რომ ეს არ არის რეალური არ არის რეალური რა თქმა უნდა ხო წერის ფანტაზია ბევრი მაგრამ იმდენად მაგრათ არის დაწერილი მე კარგად არის დაწერილი და იმდენად შეიძლება ხორცა თაობებმა ვისა რომ ისტორიას აღიქვავენ იმ ნაწარმოების მიხედვით და მე ვფიქრობ რომ ხა თაცუდი არ არის მე ამაში ტრაგედიას ვერ ხედავ ვისაც აინტერესებს ისტორია და პროფესიონალურად უნდა მოეკიდოს, აიღებს წიგს და წაიკითხავს ისტორიას და ღრმად შევა და იმისთვის ახლა ვინც უბრალოდ კითხულობს ამ წიგს იყოს უნდა სუბიექტური ისტორია. ხო, იყოს სუბიექტური ისტორია გალამაზებული, მე ამაში ლეგენდასავი. გალამაზებული ან დამახინჯებული. ან დამახინჯებული. ხო, ხო, ნუ შეიძლება იყოს. ან დამახინჯებული, იმიტომ რომ მე მოусმინე რა დისკუსიას ჩვენ მეზობელ ქვეყნის ერთი დარხზიან თუ YouTube-ში იყო და საუბრობდნენ რამ ადრე ძველამბოს გეუნები საუბრობდნენ რამდენად მიზანშეწონილია რომ მწერალმა და რეჟისორმა თუ იქნება ეს ხელოვანმა შექმნას ისტორიულ ნაწარმოებზე ან პერსონაჟზე რაიმე და ეს დარჩეს ყურადღების მიღმა იმიტომ რომ შეიძლება ვაგერ დიუმა არის შეიძლება ისტორიული ფაქტი ისე წარმოაჩინოს მწერალმა რომ გააყალბოს ასე თქვა კი ბატონო ფეიკი შექმნას თანამედროვე ენა რო ვიხმაროთ და შეიძლება თუ არა თქვა მეორე მსოფლიო ომი იქნება ეს თუ შვედებისთან ბრძოლა თუ ასე თქვა სხვა ისტორიული მოვლენები თუ საფრანგ პარიზში ჩასვლა და ნაპოლეონის არმიები და როგორ რა ვქნათ ხო ხვდება თან ასეთი შემთხვევები რამდენიც გინდა ხო ლიტერატურა თავისუფალი მწერალთა შემოქმედი ხო და რა ქნეს შენ გაქვს პასუხი ამას ალბათ შექმნეს კომიტეტი ა ეხო კომიტეტი შექმნა ეს არ აქვია რუსეთზეა საუბარი რუსეთზეა საუბარი ალბათ ეკნება რა ევალება ისტორიული გაყალბების წინააღმდეგ გაყალბების წინააღმდეგ ეს კომიტეტი აყალბებს ალბათ თვითონ ეს კომიტეტი ნუ ახლა იქ ძალიან ძლიერად არის პროპაგანდისტული ეს მუშაობს სულ სხვა მიმართულებით ახლა რაღაცას უყურებდი მე ძალიან ხშირად უყურებ არის ეგეთი ბლოგერია იური დუც რომელსაც აქვს YouTube არხი და ძალიან საინტერესო
ეს არის ინტერვიუ ინტერვიუები ხო ინტერვიუები აქვს ძალიან საინტერესო არასტანდარტულ ფორმატით და უზარმაზარი აუდიტორია ნუ მილიონების ნახვა აქვს როგორც არაფერი როგორც კი გამოდის მისი გადაცემა 30 მილიონი და მეტი რა 30 პირველ კვირას ხო პირველ კვირას ნუ ხოდა 80-90 მილიონზეა ძნახო იქ რო იწევს ესე იგი მსახიობებს იწევს წერლებს იწევს იწევს და არა მარტო თქვა პოლიტიკოსებს არა აქვს ეს პროფესიას ნიშნავს ხო არა აქვს მაგრამ ძალიან საინტერესოა ერთ მსახიობს ბოლოს ნახე ერთ ახალგაზრდა მსახიობს ესაუბრება და ნუ ჯერ ესეთი ძალიან მომზადებული ხდება ყოველას რა ანუ ყველაფერი თელი ფილმები ან სერიალები ვისაც ხდება ნანახი აქვს და აი რა დაგიშავე იმას ეუბნება რაღაცა გამოვიდა რატო მაყურებინე რაღაც დეკაბრისტებზე გადაიღეს უზარმაზარი პროექტია ძალიან დიდრული პროექტია რომ ნახო აი ის კადრები მე არ მინახია ეს სერიალი რაღაც არმია სპასენია თუ რაღაცა ქვია დეკაბრისტებზეა და აი ამაში როგორ გადაიღეო შენო თამოყარე კაცი ხარო მე მგონიაო და მეგონაო და საავტორო ფილმები და აწყობილო ამ იმასო და აი ამ იმაში როგორ გადაიღეო და ბიჭო მაშინ ახალგაზრდაც ანუ იქ იმდენად შეცვლილია რეალობა დეკაბრისტებიც იძახიან ბოლოს ისეთ დროს შეტა ჩვენ გვიყვას ერთმანეთს მეფეს არა მეფეს წინააღმდეგ არა ვარ და ანუ რო ასოციაციები რო არ გამოიწვიოს რომ დეკაბრიზმი შეიძლება არსებობდეს ხო რუსეთში რო აი რა ვინიცობა ვიღაცა გამოვიდეს მეფის წინააღმდეგ ხო აი ეგეთი რაღაც ანუ ხო სწორედ ხო მთავარი გამყალბებელი ის კომისია რა თქმა უნდა ერთი შეკეთება გამიჩნდა რა თემიკოს თუ ქონია ეს შემთხვევა თუ უთქვით თქვენ და აი აქ როგორ ამ ფილმში როგორ ითამაშია ან იქ როგორ იმ სპექტაკლში როგორ მიიღე მონაწილეობა უქონიათ ეგეთ შემთხვევა რა არ თქვათ რა თქმა უნდა მაგრამ თუ ქონი რა იცი თქვენთვის თუ თქვენ ეგეთი ალბათ ვიღაცა ფიქრობს და უთქვი აღარ მახსოვს მაგრამ ეს მე თვითონ ხო ყველაზე კარგად მე ვიცი ანუ მე ამას ვერ გავექცე ცნობილი ფრაზა არის ძალიან გენიალური ესე რუსი მსახიობი იყო ესეთი ფაინა რანევსკაია და ხო მისი აფორიზმები დღესაც ცნობილია და ესეთი ნათქვამი აქვს რუსულად შეიძლება რომ ისე თუ რამე თარმით გზაში თარმით აა იმიტომ ქართულად არ ჟეს გადავთვალე არა კარგ ფილმებზე სადაც თვითონ მიუღია მონაწილეობა და ხა აა ჯენგი პროპიტი ასტი დასტალსა რაღაც ნიშნავს დიდი მადლობა მომდევნო რაღაც ამბობთ ნახვის რეკლამის დრო არის დიდი მადლობა კი რეკლამა ფული გაიფლანგა და სირცხვილი დარჩაო ხო რაღაცას ეს ესე გამოდის დრო სწრაფად გაიარა როდესაც საინტერესო სტუმარია დრო ასე არ არის სასტუმრების შემთხვევაში ხო ისე გარე ხოლოს უთხოვთ მე ხო კიდე მოხვალ მალე სუ არ ყოფნის დრო რეკლამა რეკლამა ყოფილიობის მადლობა თემი დიდი მადლობა უზანა დიდი მადლობა ფიქრობ დიდი მადლობა პასის